სწრაფი პასუხი თქვენთვის, რა მოდის სამყაროდან, რაღაც ახალი, სიახლეები, რაც ჯერ თქვენ არ იცით, ნახოთაბა. რა სიკეთეები, რა სიახლეები მოდის თქვენთვის სამყაროდან, თქვენთვის გაიშლება ეს პატარა ლენორმანის ორაკული. გადამივარდა ერთი ცალი, ერთი ნახოთ, აი საინტერესოა, რა გადამივარდა. დაიწყეთ ამ ვიდეოს ჩაწეროს და ეხლავე დაგიბრუნდებით. აი ნახეთ რა ამოვიდა. ამოვიდა ექვსიანის კვერთხები, ჯვრის ექვსიანი. ეს არის გზაზე, ნუ აი თქვენს გზაზე, პალასაზე, ასე ვთქვათ, ენერგოინფორმაციულ ველზე ხო იმყოფებით, რაღაცა ხო უნდა გაიაროთ, გზა ბედის ხაზს რო ვეძახით. მომავალში რაღაცასთან დაკავშირებით სიფრთხილე უნდა გამოიჩინოთ, სიფრთხილე, მეტი არაფერი. და საერთოდ ისე სიფრთხილე საჯიროა. მეც რომ არ გითხრათ და არომაც რომ არ გითხრათ, სიფრთხილე ყველა ვარიანტში და ყველაფერში საჯიროა. აი ამოვიდა ესეთი არგანი, ის რომელიც გადამივარდა. ეს არის უმთავრესი გაფრთხილება. ეხლა გავაგრძელოთ, ხო? გავაგრძელოთ, მოდით, აბა, რასთან დაკავშირებით არის აი ეს გაფრთხილება? რა მოდის თქვენს ბედის ხაზზე? რას უნდა შეხვდეთ? რისთვის უნდა იყოთ მზად? ნახოთ. რისთვის უნდა იყოთ მზად და რა მოდის თქვენს ბედის ხაზზე? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. და თქვენთვის შეიძლება ლენორმანის ორაკული. ლენორმანის ორაკული. ესე იგი, საუბარი არის, ნუ აი აქ ჩანს თქვენი მატერიალური საკითხები, აგრეთვე პირადი საკითხებიც ჩანს. რაც ჯერ არ იცით თქვენ, აი ეს ამოვიდა ათიანის მონეტები, ჯერჯერობით თქვენ რომ არ იცით ისეთი რამეა, იქნება მოტყუებაც, რაზედაც გაგაფრთხილეთ კიდევაც. აი როგორც პატარა მიამიტი ბავშვი, ისე მოტყუდებით რაღაცა საკითხში. აბა მოდით შევეკითხოთ, რა შეიძლება ეს იყოს, რა საკითხი შეიძლება ეს იყოს. აბა ვნახოთ, რომელი სფერო, სიყვარული სფერო, კარიერა, ფინანსები, თუ რა? აბა ვნახოთ, აქ არის რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები ტაროში არის საერთოდ აქტივობა, რაღაც აქტივობა და თან პლუს გასაღებსაც იჭერთ ხელში თქვენ. აი ამ გასაღებით, ამ გასაღებით თქვენ უნდა შეაღოთ რაღაცა კარები და აი იქ უნდა იყოთ ფრთხილად. ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი, ძალიან ძალიან საბედნიერო კარები იქნება სხვადასხვის და ეს ბუნებრივია. რაც გვახარებს, იქვე არის წყალქვეშა დინებებიც, მეტნაკლებად, ხო? აი ამ შემთხვევაში უნდა იყოთ ფრთხილად. რა წყალქვეშა დინებებია? შეიძლება მოშორნე ადამიანები გამოშდნენ, რომლებიც ძალიან ისეთ უარყოფით ენერგიებს გამოასხივებენ თქვენს მიმართ. ნუ აი ასეთი რაღაცების მიმართ უნდა იყოთ ძალიან ყურადღებით და ფრთხილად. ჯერ ისედაც და მithumetes როცა გამაფრთხილებელი კარტი ამოდის. საუბარი იქნება დაოჯახებაზე, სერიოზული ურთიერთობა. მონეტების მეფე ჩანს პირდაპირ, აი თქვენთან გულზე დაგეცათ მონეტების მეფე. ეს არის პარტნიორი, რომელზედაც საუბრობთ. დასაოჯახებელი, თქვენც დასაოჯახებელი ხართ და ისიც. პარტნიორი, რომელიც ფინანსურად ძლიერია. თქვენ კი ცოტა არ იყოს აბნეული ხართ დღეს. ვერც პირადში და ვერც ფინანსურად ცოტა ვერ ხართ კარგად. ასე ვთქვათ, კმაყოფილი არ ხართ. და აი გჭირდებათ თქვენ აი ასეთი პიროვნება, რომელიც ძლიერი იქნება ფინანსურად, რომელიც გვერდში დაგიდგებათ და ზურგს გაგიმაგრებთ. ნამდვილად გჭირდებათ. ეს პიროვნება ჩანს აი ასე ათიანის თასები. მე ვფიქრობ, რომ ეს პიროვნება იქნება თქვენი ბედი.
მე ესე ვფიქრობ, ესე მგონია, იმიტომ რომ ზუსტად აი ამის გვერდით ამოვიდა, ნახეთ. აი ზუსტად ამის გვერდით ამოვიდა აი ეს დაოჯახების თემა. თქვენ ის და დაოჯახება, ხო გესმით? ნახეთ როგორი სიტუაცია. თან ნახეთ თქვენ გენი ყურება. აი ეს რაღაცა ძალიან ძალიან ერთგული მეგობარი, როგორც შეიძლება იყოს აი ეს პიროვნება თქვენთვის. მოკლედ ეს პიროვნება თქვენთვის იქნება ამ ეტაპზე ხსნა, როგორც აი ნამდვილად იქნება ხსნა და რამდენადაც აი გასაღებსაც იჭერთ ხელში. გასაღები, რომელიც ნათელ გზაზე გაგიყვანთ. ამასთან არის დაკავშირებული კიდევ აი ესეც, ძალიან ისე ახლოდრიალებს აი ეს ოქროს ბეჭედი. Ну, დიდი ალბათობა, რომ თქვენი ურთიერთობა და უახლოესი აი ეს მომავალი იყოს დაკავშირებული რაღაც დიდ ბედნიერებასთან. რომ კიდევ შეგახსენებთ, რომ იქნებიან მოშურნე ადამიანები და განსაკუთრებით ერთი ადამიანი მამრობითის ქესის და არ არის გამორიცხული, რომ ქალბატონიც იყოს. ქალბატონი და მამრობითის ქესის წარმომადგენელი, რომლებიც ძალიან ისე უარყოფითად დგანან თქვენი ბედნიერების მიმართ, რომლებიც როგორც ხელის შემშლელი ფაქტორი, როგორც ბარიერია რაღაცა ისე, შეიძლება ფიზიკურად არა, მაგრამ ენერგეტიკურად, მენტალურად, ფიქრებით, ხო გესმით? ფიქრებით, აი რაღაც ძალიან ისე უარყოფით ენერგიებს ასხივებენ. თქვენ თვითონ უკვე გეცოდინებათ, ვიზედაც არის საუბარი და ასეთ ადამიანებთან ცოტა ფრთხილად იყავით, ნუ გადაუშლით გულს, ასე ვთქვათ, ხო? Ну გადაуშლით გულს, ну ელაპარაკებით თქვენს ბედნიერებაზე, რამდენადაც შეიძლება გამოამჟღავნონ, გამოამჟღავნონ კი, როგორ არა გაიღიმებენ, მოგილოცავენ, მაგრამ გულში, მათ გულში რა ხდება, ამას უბრალოდ ვერ გაიგებთ, ხო? გულში რას ფიქრობს ადამიანი, ამას ხო ვერ გაიგებთ. თუ ძალიან ძალიან ისეთი ინტუიციური და ტელეპათიური შეგრძნებები არ გაქვთ, ისე ვერ გაიგებთ. მოდით ნახოთ ახლა აი ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს 10-იანის მონეტები ჩანს, ეს მატერიალური კეთილდღეობა. ინფორმაცია არის შეჯირობით დახურული, ნახეთ. დახურული ინფორმაცია. და მინდა გითხრათ, რომ ეს მატერიალური კეთილდღეობა ამოვიდა აი ამის გვერდით. ამის გვერდით. ჩემი ვარაუდით ეს ყველაფერი უბრალოდ სუფთავდება, განსუფთავებას საჭიროებს ეს ძველი მოძველებული სტაგნაციური პერიოდი და შემოდის რაღაც ისეთი საინტერესო და მატერიალური კეთილდღეობა, როგორც ვთქვი, რაც თქვენთვის შეჯერობით არ არის ცნობილი, მაგრამ დაროში გამოჩნდა. დახურული წიგნია, რომელშიც არის აი ეს ინფორმაცია, 10-იანის მონეტები. ეს არის სისავსე. სისავსე ყოველ მხრივ. ბედნიერება, ფინანსური, კარიერა, ვისაც გამგზავრება უნდა საზღვარგარეთ სამუშაოდ, ვისაც რაღაც კრეატიული იდეები გაქვთ. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ, ეხლანდელი პერიოდი რამდენად მნიშვნელოვანი იქნება და რამდენად მომგებიანი თქვენი კრეატიული იდეების განსახორციელებლად. ნახოთ. შევეკითხოთ აბა თქვენი კრეატიული იდეების განსახორციელებლად. სამყაროდან შეწევნა გაქვთ, კი ბატონო. სახელმწიფო სტრუქტურასთან საქმიანობის დამყარება ძალიან საინტერესო, კი ბატონო. იმედი გაქვთ ყველაფრის, რომ ძალიან კარგად იქნება და ეს უკვე კარგია. იმედი და რწმენა, ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს, რომ აი ასე პოზიტიურად ხართ განწყობილი. ჩვენს განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორც ვართ განწყობილი რაღაცა სიტუაციის მიმართ, ისეთ სიტუაციებს ვიზიდავთ ჩვენი ფიქრებით. სამყარო ხო სარკისებური პრინციპით მუშაობს, რასაც ვასხივებთ, იმას ღებულობთ. აგრესიას გამოვასხივებთ, აგრესიას მივიღებთ. სიკეთეს გამოვასხივებთ, სიკეთეს მივიღებთ. შეიძლება იმ კონკრეტული ადამიანისგან არა, ვისიც ჩადეთ ეს სიკეთე, მაგრამ თქვენ ხო გაეცით, ამას ხომ ხედავ სამყარო, ხო? არაფერი არ იკარგება სამყაროში, არაფერი აბსოლუტურად. ენერგიების სახით ყველაფერი აკუმულირდება ზემოთ სამყაროში და როცა ჩვენთვის საჭირო იქნება, როცა ძალიან მნიშვნელოვანი, აი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი როცა იქნება, აი მაშინ დაგვიბრუნდება, როგორც ბუმერანგი, კეთილი ბუმერანგი, აი ეს სიკეთე ჩვენ და ასე ვთქვათ, აი იმ მომენტში
დიდი ხსნა იქნება ჩვენთვის. Ხო, ეხლა ჩანაფიქრე, თქვენი კრეატიული იდეა როგორ ხედავთ? რვიანის ხმლები ამოვიდა, ანუ ყვავების რვიანი, ეს არის ყვავების რვიანი, ეს არის ცოტა რაღაცა პრობლემური სიტუაცია სოციუმთან. ანუ რა არის, იცით, აი ყველა ხომ ვერ მოყვებათ ახლა თქვენს ჭკუაზე, ხო? საზოგადოებაში ვტრიალებთ. ყველა არ იქნება ჩვენი კმაყოფილი. ზოგი უკმაყოფილო იქნება, ზოგი კმაყოფილი იქნება, ზოგი მტერი იქნება და ზოგი მოყვარე. ამასაც უნდა შევეგუოთ. ესეც არ უნდა იყოს უცხო და ამისთვის უნდა ვიყოთ მზად. გზაზე, რომელზედაც თქვენ დგახართ, რომ აპირებთ რაღაცას, ხო? ფინანსური თვალსაზრისით, რაღაცა იდეები გაქვთ. არ არის გამორიცხული, რომ იყოს დაბრკოლება, ბუნებრივიც არის. აი ესე ფიანდაზად მოფენილი გზა, სადგინახავთ თქვენ, რომ ყოველ მხრივ ესე იყოს, ხო? ვინც ადვილად აღწევს რაღაცას, ის ადვილადვე შეიძლება ჩამოიშალოს. და სირთულეებით მიღწეული უფრო მყარია და უფრო, ასე ვთქვათ, მარტივად შეგერგებათ, ხო, გესმით ჩემი, რასაც ვამბობ. მოდით ვნახოთ აბა ეხლა, აი აქ ჩანს, კიდევ რა ჩანს აქ? აი აქ დაოჯახების თემა ჩანს, ნახეთ. დაოჯახების თემა ჩანს, ნახოთ ეხლა. დაოჯახების თემასაც როგორ ხედავს, რამდენად ბედნიერი იქნებით თქვენ. ნახეთ. ამ დაოჯახებაში, დაოჯახების არგანზე ამოვიდა ასეთი ინფორმაცია. ამოვიდა არგანი, რომელიც ტაროში არის ყველაზე ბედნიერი, ყველაზე გასხივოსნებული, ყველაზე მზიანი და ყველაზე დიდი ენერგეტიკული, რა. ხო და აი ამ თქვენს დაოჯახების თემას მოკლედ აი ეს ალამაზებს, ტუზის მონეტები. ჩანს გზები, სხვადასხვა ბედნიერების გზები, ღმერთმა გაბედნიეროთ და გამრავლოთ. მოკლედ აი ასეთი რაღაცა პერსპექტივები ჩანს თქვენს მომავალში, ვინც ახლა მიყურებთ. მიმდინარეობდა და დასასრულს მიუახლოვდა უკვე საჯარო გაშლა, თქვენთვის გაიშალა ლენორმანის ორაკული და მოკლედ აი ასეთი თემით გაიშალა ტარო, უბრალოდ ორაკული, რომ ესე იგი რა მოდის, რა სიახლეები? რა სიახლეები მოდის თქვენთვის მომავლიდან? რა ბედის ხას გადიხართ? რა ენერგოინფორმაციულ ველზეთ გეხართ? ეგრეთ წოდებული პალასა, ხო? რუსული სიტყვა პალასა, მაგრამ პალასა უფრო ბევრმა ვიცით, რასაც ნიშნავს. რა პალასაზე ხარ? ამასაც ხომ ეკითხებიან ხოლმე, რა პალასაზე, ცუდ პალასაზე დგას, ან კარგ პალასაზე დგას? აი ხო გაგიგიათ რა. აი თქვენც ეხლა მაგალითად ეხლა ხართ ცუდ პალასაზე, მაგრამ გახვალთ კარგ პალასაზე. კარგი კი არა, შესანიშნავ პალასაზე გადიხართ. აი ეს არის ის შესანიშნავი პალასა, რომელიც როგორც პირად საკითხებში, ასევე მატერიალურ საკითხებში აი ძალიან ძალიან რო გაგიმართლებს. აი აქ, აი ნახეთ, აი ესეც მატერიალური საკითხები. ეს მოდის თქვენთვის მომავლიდან და ესეც კიდე პირადში. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად თავიდან ბოლომდე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწყაპეთ. თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის პირველ რიგში, რომ აი ეს ინფორმაცია ასრულდეს, ხო გესმით, რომ ჩაეშვას როგორც პროგრამა ისე თქვენს ცხოვრებაში და თქვენი ბედის ხაზი აი ასეთი პროგრამით წარიმართოს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. განწყობას, პოზიტივს და აი ამ ერთგვარ, აი ამ პოზიტიური ინფორმაციით განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მოკლედ, ჩემო კარგებო, განეწყვეთ პოზიტივით და განეწყვეთ იმ როგორ ვიცით, როგორ განწყობით, იცით, რომ აი ყველაფერი ეს მართლა მოხდება თქვენ ცხოვრებაში. და მართლაც მოხდება. მართლაც მოხდება, იტყვიან გეპარებოდეთ, რომ მართლაც მოხდება. იმიტომ რომ აქ ამოვიდა, თქვენ მე მიყურეთ თავიდან ბოლომდე, იყავით ჩემთან ერთად, გაფაციცებით მისმენდით, მიყურებდით და უნდა მოხდეს. ღმერთმა ინებოს ყოველ შემთხვევაში, რომ აი ეს პროგრამა, ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში 100%-ით ასრულებულიყოს. აი ესე. რა შეიძლება პერსონალურად ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა ჩემთან, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343.
დამირეკეთ დამი მესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. აქვე გეტყვით, რომ საჯარო გაშლა არის საჯარო, ხოლო პერსონალურად ტაროს გაშლა არის პერსონალური, როცა ერთ ადამიანს ეკუთვნის ის ინფორმაცია. აი ესე ჩემოკარგებო, მინდა დროებით დაგემშვიდობოთ, გისურვოთ ბედნიერი დღე, ბედნიერი მომავალი, სიკეთე და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.